გადავდივარ იმ ადამიანთან, რომლის სახეობა ესე იგი შეიცავს ტრადიციას, რომელსაც მესამე ტაიმია. მაგრამ დავიწყოთ პირველი ტაიმები დავახო. ვახტანგ მაჭავარიანი, აბა, მითხარი რა ხდება რაგბიში, ვიცით, მაგრამ ну, პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ და უკვე მეცხრე სულ 3 ჯერ აქვს მოგებული, მაგრამ ეხა 9 წელიწადში მე 8 ჯერ მოვიგეთ ევროპაია რაგბის თასი. რეალურად უკვე გადაწყვეტილი იყო ბოლო თამაშამდე კრასნოდარამდე ჩვენ ეს უკვე ჩემპიონები ვიყავით, თუმცა ძალიან ისეთი ნიშანდობლივად რუსეთში დავამთავრეთ ეს ამბავი. პირველ რიგში მინდა ბიჭებს ძალიან დიდი მადლობა უთხრა პატრიოტიზმისათვის, ეროვნულობისათვის და არა დავახო, ესე იგი რუსეთთან შეხვედრამ ყველაფერი დამთავრებული იყო. რა თქმა უნდა, ჩვენ ჩემპიონები ვიყავით. ორი ლელო გაგაშებული მთელ ტურნირში. რუსეთთან მატჩი იყო უბრალოდ სიმბოლური. რა თქმა უნდა. მნიშვნელოვანი, პრინციპული, სიმბოლური. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, თან მათმა ერთ-ერთმა ფედერაციის წარმომადგენელმა ცოტა ხნით ადრე ითავხედა რაღაც ქართულ რაგბთან მიმართებაში ესეთია. არა კორექტულად რაღაცების თქვა და შესაბამისი პასუხიც მიიღოს. ჯერ მინდა გითხრათ, თუ სანამ თამაში დაიწყებოდა ბიჭებს ესვათ საქართველოს მაისურები, საქართველოს გამოსახულებით, რაც რუსეთში ერთიანი საქართველოს რუკა იყო მკერდზე, რათაც რუსეთში ანახეს, რომ აფხაზეთი და სამაჩაბლო საქართველო არის და ესეც არის. და მეორე ერთი თავისი თამაშით ანახეს, რამდენად ძლიერები არიან ორჯერცად ეს რუსებმა, რომ იქ რაღაცა ჩხუბის მოგვარი წამოეწყო თავიდან და პროვოკაციები. აი ახლა იყო ის მომენტი სპორტაჟორის ეგრანზე. დიახ, დიახ, ბიჭებმა პირველ ტაიმში თამაშეს მოსინჯეს და აწყვეს შეტევა და მეორე ტაიმში უკვე თავისი ძალა ანახეს ერთიანობაში. რუსეთი ვითარდება. ხო, ხო, მინდა ერთი კითხვა მოგცე რა, შენ არ დაივიწყო შენი ის აზრი, რაც დაიწყო დაამთავრე, მაგრამ აი შეკინებაში ჩვენ უძლიერესები ვართ. უძლიერესები ვართ. ერთ-ერთ ვარჯიზე ვნახე რაღაც ორტონიანი ბანკანა, რომელიც დგას მოედანზე და ამას აწვევია. რა თქმა უნდა, აწვევიან თუ გადასწიეს, მერე კიდე დაამატებენ. კი ბატონო. აი ამ ხრივ როგორ არის ერთმანეთთან იგზავნება ქვეყნებში, რომ მე აი ამდენ ტონიან არა, ეგ შეფასება სტადიონზე ხდება, ყველაფერს ამდენ ტონიანების გაწევა უნდა. მოგინებაში ვართ ნომერი პირველები ყველანაირი ზედმეტების გარეშე, ბილტო ხეიგი როგორც იძახის, ახლა ბოლოს წავეკითხე თუ კი არა და მოусმინე მას, ეს არის გენეტიკური, ეს არის საზრუნო, იმიტომ რომ მთელს მსოფლიოში არ შეიძლება, ხა შერკინება არის ჩვენი ის იმხელა კოზირი, ესე რომ ვთქვათ, ყველა გუნჩაროთ, ესე იგი წარმოიდგინეთ რა შერკინებაში ჩვენ ვახერხებთ 90% შემთხვევაში, რომ ჯარიმა მივაღებინოთ აი ამ შეტევის დროს, რაც ძალიან დიდ პლუს გაძლევს და ყოველთვის შეგიძლია ეს საკითხი გამოიყენოს. ჯარიმის დამწველები ჯარიმა დამწველები ყავდა და ყავს ყველა. კი ბატონო, კი ბატონო, შესაბამისად ვერ ისე თქვა მინდოდა, რომ თამაში გაიარა პირდაპირ ჩვენ დაწერილი აშკარად იკითხებოდა, როგორც ბატონმა მილტონმა შეუკვეთა სიმღერა, ისეთი სიმღერაც კი არა და ისეთი თამაშიც გამოვიდა ერთიანობაში. მინდა გითხრათ, რომ ნუ აქტიანას თქვი, რომ ორი ლელო გვაქვს მარტო ამ ჩემპიონატში მთლიანად გაშვებული და მინდა გითხრათ, რომ უნიკალური შედეგი არის. შესაბამისად მე კიდევ ერთხელ დავანახებ სოფლიოს, რომ ჩვენ უკვე აი როგორ ავთქვი ესეთ ხალასტოი რუსული სიტყვა, ხალასტოიზე ვტრიალებთ უკვე. ჩვენ თუ არ მოგვეცა საშუალება რომ უქმისვლის რეჟიმში. უქმისვლის რეჟიმში ვტრიალებთ, სწორია ბატონო ჯამლე, და თუ არ მოგვეცა განვითარების საშუალება და პერსპექტივის საშუალება, რაც აი ესე ერთ დღეს ერთ ციძახიან მეორე დღეს მეორეს, თუმცა ახლა ახალი რაც გამოვიდა სოფლიო რაგბის ფედერაციიდან გარკვეულ პერსპექტივებს იძლევა და მე მგონია ესეც უნდა იყოს. თუმცა ვნახოთ როგორ განვითარდება. ამავე დროს ესეთი ცუდი რამეც მინდა გითხრათ, ცუდიც რა, რომ მანამდე ორი დღით ადრე ქართველებმა დიდი 10-ის მოთამაშეებმა წააგეს რუსეთთან 12-3. აქ ბევრი მიზეზი იყო, ერთი მაჩო. რა იყო წინასწარი მოლაპარაკება, როგორც მახსოვს, ისეთი არ უულვარული მოლაპარაკება ამ მეორე გუნდებთან დაკავშირებით, რომ არც თუ ისე ძლიერი უნდა ყოლოდა თუ რაღაც. არა, არა, აქ აი ამისდა მაგვარი. აქ ხა რა ხდება ხა? ჩემამდე რაც მოვიდა ინფორმაცია. არა, არა, აი აქ რა ხდება. მეორე იმაში, ჯგუფში თამაშებს საქართველოს გუნდებში მოთამაშე
მორაგბეები. მათ შორის ბევრი მითუმეტეს უკანა გარემარბები ვინც არიან ისინი ძალიან ბევრი საქართველოს ნაკრებში თამაშობს. ამიტომ ამათ ჩამოაკლდა ის ხალხი ვინც საქართველოს ჩემპიონია. ამასთან ერთად 7 კაცი არის აფრიკაში წასული. შესაბამისად მოისაკლეს 7 კაცი რაგბისტები, თორე ვიღაც ეგონება ქართული ხმები წავიდა. ხო, 7 კაცი მორაგბეები აფრიკაში აქვს თამაშობენ და ზიმბაბვეში ჩემპიონატი აქვს. შესაბამისად ეს გახდა ძირითადი ფონი იმისი, თუმცა მაინც არეპატიებად და ძალიან გაბრაზებული არის რეგბის სამყარო, რაგბის სამყარო ამაზე. მაგრამ ნუ თავარი არის რომ პირველმა ნაკრებმა როგორც გამითარდა. მე 2-ოდი წუთი მინდა ბატონო ჯამლეთ, მე უთმარო ასევე 6-ერი დამთავრდა. მე მგონი ზუსტად 2 წუთი დაგჭირდა. კი, 6-ერი დამთავრდა, უელსმა ტრიუმფით დაამთავრა. ყველა თამაში მოიგო, მიიღო დიდი სლემი მიიღო და ხო, დიდი სლემი მიიღო და სამი გვირგვინის, დიდი სლემი ნიშნავს, რომ ყველა მოთამაშეს მოუგებს და სამი გვირგვინი არის სამი ბრიტანულ ნაციის, სამი ბრიტანულ გუნდს რომ მოუგებ. ესე იგი, შესაბამისად უელსმა მოუგო ინგლის, იმას რა ქვია, შოტლანდიას და ირლანდიას და ამაში მიიღო და სამივე, ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ამ მსოფლიო ჩემპიონატზე უელსი ჩვენთან, ჩვენს ჯგუფში არის, ამიტომ ძალიან ისეთი ფრაგმენტები სწორედ იქიდან რომელზეც შენსაუბრობ. კი და ამიტომ მინდა გითხრათ რომ აი აქ უნდა მოხდეთ, ეს არის იდეა და ეს არის რეალურად საქართველოს რაც უნდა გააკეთოს და იტალიამ კიდე ერთხელ წააგო და მიიღო ხის კოუზი, რაც ნიშნავს რომ ყველა თამაში წააგო უკვე მერამდენედ და მე ვფიქრობ რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ აი აქ მოხდეთ და ჩვენ ტრიუმფი იქნება აი აქ და მსოფლიო ჩემპიონატზე. აი ამის შემდგომ უკვე მსოფლიო ჩემპიონატი ჩვენ და რამდენი წელი წადია ჩვენ ამაზე ფიქრობ და ვოცნებობ. ვოცნებობ და ნუ მაგრამ ახლოვდება კონკრეტულად ისეთა შეეს აი 5 წლის წინათ ამაზე ფიქრი წარმოუდგენელიყო. დღეს უკვე ჩვენი ნაკრები და ჩვენი ფედერაცია ამაზე სერიოზულად უკრავს, მსოფლიო ფედერაცია ფიქრობს სერიოზულად და ყველა შანსი არსებობს, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ აქვს, იმიტომ რომ მორაგბეები სადა რაგბი სამართლიანი სპორტი არის და სამართლიანად თუ არ გადასწავლა. სამართალზე ჩამოვიდეს საუბარი და ისიც უთხრა ტელემაყურებლებს ჩვენ ვესაუბრეთ ჩვენი გადაცემის დაწყების წინ გოჩა სვანიძეს პრეზიდენტ რომელიც შენსავით ასევე იურისპრუდენციის წარმომადგენელია, სამართლის მცოდნე და მოკლედ აი იურისტები ძალიან ბევრი ხარ. და აღმოჩნდა რომ მესამე ტაიმი ლეგალურია. აღმოჩნდა რომ ლეგალურია, მაგას ვარ წერდი. გოჩა სვიმონიშვილი რომელიც